რატომ უჭირს ადამიანს იყოს სისუფთავეში, ღვთიურობაში, ჭეშმარიტ ქრისტიანულ მდგომარეობაში? ამის მიზეზი არის ის, რომ ადამიანს ფუნდამენტურად არ აქვს გაცნობიერებული ჯოჯოხეთი და სამოთხე. არც მე არ მაქვს საკმარისად ფუნდამენტურად გაცნობიერებული, მაგრამ გაუღვიძებელ ადამიანს საერთოდ არ აქვს გაცნობიერებული ჯოჯოხეთი და სამოთხე. აქედან გამომდინარე, ვერაცნობიერებს რა მდგომარეობის წინაშე დგას. ქრისტიანის 80%-ისთვის ზღაპარია სამოთხე და ჯოჯოხეთი. ნებისმიერი გამოკითხეთ, ნებისმიერი გაუღვიძებელი მართლმადიდებელი. მისთვის ეს არის ზღაპარინო, სამოთხე და ჯოჯოხეთი. მხოლოდ სიტყვის დონეზე იცის სასწორზე რა დევს, მაგრამ გასისხორცებულად, შესისხორცებულად, გაცნობიერებულად არ აქვს მიღებული ეს ფაქტი. ზედაპირულად იცის და ისიც დაჯერება უჭირს ამ ყველაფრის. უბრალოდ წამს ღმერთის. ადამიანი ვერაცნობიერებს ამ ყველაფერს, რადგან ღმერთთან არ არის მისული ისე, როგორც საჭიროა. არც ჯოჯოხეთი აქვს ნანახი და არც სამოთხე. არც ერთის მნიშვნელობა იცის და არც მეორეს. მხოლოდ ზღაპრული ისტორიებით იცის ეს, მაგრამ ვისაც ცხვირი აქვს შენაყოფი ჯოჯოხეთში ან სამოთხეში, მან შესანიშნავად იცის ღმერთთან სიახლოვის ფასი. რატომ? მაგალითად, ვისაც ჯოჯოხეთში აქვს ცხვირი შენაყოფი, შენასვლელი კი არა, ცხვირი შენაყოფი. ჯოჯოხეთს სანამ მიუახლოვდება სული, მაქამდე გამოიკვეთება ჯოჯოხეთის სახასიათო მდგომარეობა. ხმა, რა ხმა? ისმის მილიონობით სულის განწირული კივილის ხმები მონასმენი გაქვთ. ოღონდ ცალცალკე კი არ კივია. მაგალითად, შეიძლება იკივოს განწირულად ადამიანმა რამდენიმე წამი და გაჩერდეს და მონასმენი გქონდეს დედამიწაზე. მაგრამ ეს განწირული ხმები ერთხმად არის, უწყვეტად. განწირული კივილის ხმები უწყვეტად და ისეთი უწყვეტი კივილის ხმებია, გეგონება ერთი კივის, მილიონობით კი არა. კივილის ხმებში დისბალანსი კი არ არის, ან შესვენებები კი არ არის. უწყვეტი განწირული კივილის ხმებია. რატომ კივიან განწირული ხმით? ეხალისებად თქვენი აზრით? რატომ შეიძლება კიოდეს მილიონობით სული ერთდროულად უწყვეტად განწირული კივილის ხმით? დაფიქრდით, რას გეუბნებით? იმიტომ რომ ისეთი მდგომარეობაა იქ, რომ ფიზიკურად ამოსუნთქვის საშუალება არ არის, რომ გაჩერდეს სული, რომ და შემდეგ ისევ გააგრძელოს განწირული კივილის ხმები. უწყვეტი განწირული კივილის ხმები ისმის ერთხმად. ამიტომ ადამიანი და ჩვენ მეც რაღაც დონეზე ვერ ვაცნობიერებთ ჯოჯოხეთის მდგომარეობა, რაოდენ წარმოუდგენელი მდგომარეობაა. მოდი ესე გეტყვით. ადამიანი დედამიწის ტკივილს ადარებს ჯოჯოხეთის ტკივილს. აქ ცდება ძალიან და რატომ? დედამიწაზე შენ ტკივილს ანეიტრალებს ღმერთი. იქ ტკივილს არაფერი არ ანეიტრალებს და აძლიერებს ათასობით დესტრუქცია სულის ტკივილს. ტკივილგამაყუჩებელი არ არის ღმერთი და ტკივილგამაძლიერებელი ათასობით ძალის. ამიტომაც კივიან ერთხმად განწირულად უწყვეტად კივიან. და ამის მერე მოვა ვიღაც და მეუბნება რატო იცავ გიორგი თუნდაც გარკვეულ სისუფთავებს, ჯერ ერთი ისე ვიცავ, რადგან შიგნით გთხოვს ეს, მაგრამ ვაცნობიერებ, რატო ვიცავ? გაიგე? ვაცნობიერებ სასწორზე რა დევს. ამიტომ დღევანდელი ადამიანთა წარწმეთის მიზეზი არის ეს. ფუნდამენტში ვერაცნობიერებს რა დევს სასწორზე. ეს არის მიზეზი. მეორე მიზეზი, რის გამოც წყუდება ადამიანი და რის გამოც იძირება სიძვაში, ბოროტებაში თუ მიწიერ ხორციელ ჭაობში არის ის, რომ ფიქრობს, რომ ღმერთი უშველის. ეს არის უდიდესი შეცდომა. შენ ღმერთი მაშინ გშველის, როცა შენ ღმერთისკენ მიდიხარ. შენ ღმერთისკენ თუ არ მიდიხარ, შენ მამაზეციერი კი არა, ვერაფერი ვერ გშველის ამ სამყაროში. შენი ნებიდან გამომდინარე. გააცნობიერე, ეხლა მე რა გითხარი შენ? ნუ გაქვს ილუზია, რომ ღმერთი გიშველის, როცა შენ არ გინდა ღმერთი შველა, როცა შენ არ მიისწრაფი ღმერთისკენ. დღეს ადამიანს უკვირს, რომ მაგალითად სულიერი მოღვაწე რაღაც სისუფთავეებს იცავს. გასაკვირი ის კი არ არის, რომ სულიერი მოღვაწე რაღაც სისუფთავეს იცავს. გასაკვირი ის არის, რეალობის ფონზე რას არ იცავს. გასაკვირი არის შენი მდგომარეობა. ამდენ ცოდებს, რომ ჩადიხარ და ვერაცნობიერებს სასწორზე რა დევს, თორემ სულიერი მოღვაწის სისუფთავე არ უნდა გიკვირდეს. შენ უნდა გიკვირდეს შენი არასისუფთავე, შენი სიბინძურე, რადგან არ იცი სასწორზე რა დევს. მიწიერი ილუზია იშლება ღვთიურ რეალობაში ადამიანს. და რას ნიშნავს ეს? ადამიანი რაღაც ბოროტებებს აკეთებს დედამიწაზე და გასდის ეს. ხო, გასდის. თუ დაიჭერენ, კარგად უკაც აიყვანს და მიწიერ კანონებთან მიმართებაში გასდის და ვერაცნობიერებს, რომ სულის სამყაროში თუ გინდა ყველაზე საუკეთესო ადვოკატი აიყვანე. არ არსებობს სულის სამყაროში საუკეთესო ადვოკატი. სულის სამყაროში არსებობს ჭეშმარიტი კანონი, რომელსაც ვერავინ ვერ აუვლის გვერდს. რაც არ უნდა მჭერმეტყველი ენა გქონდეს. ღმერთის სამართალია იქ.
გესმის? ვერაფერს ვერ გაასაჩივრებ, ვერაფერს ვერ მოითხოვ, ვერ გაარემონტებ, ვერ ახსნი. ახსენი რაც გინდა შენ თავთან. არავის არ აინტერესებს ეს. მოქმედება გააკეთე? არ შეესაბამება ღვთიურ კანონებს? მორჩა. დახურულია საკითხი. ხშირად არის რომ კლინიკური გარდაცვლის დროს ადამიანს ანახებენ ჯოჯოხეთის შორიდან და 64-ის შემდეგ, რადგან 64-მდე ჯოჯოხეთის გავლაა საჭირო. სანამ 64-მდე მიყვალ ჯოჯოხეთის გზა არის და მერეა 64 და იქ ფენებია. მე არ მქონია კლინიკური გარდაცვლა არასოდეს, უბრალოდ ისე ვიცი. გზელი თემა ეხა საიდან ვიცი. როდესაც კლინიკურად გარდაიცვლება ადამიანი და შორიდან დაინახავს ჯოჯოხეთს, შემდეგ 64-ს, 64-ში სურნელოვანი მცენარეები, ლურჯი ლაჟვარდისფერი ცა, ჰაერი გაჯერებულია ოქროსფერი, ბრწყინავი ენერგიით, ღვთიური ენერგიით. გზელი თემა აღარ შევალ იქ რა ხდება, როგორ ხდება ცხოველები, ყველაფერი და ხა ვიღაცისთვის ეს რაღაც სხვაფარია, მაგრამ მისი პრობლემაა ეს. და როდესაც ბრუნდება ესეთი სული უკან, აღარ უნდა დედამიწაზე დაბრუნდება. რატო იცით? ის სიძვები რაშიც იყო, ის ცოდვები რაშიც იყო, ის რაღაც მცირე ბოროტებები თუნდაც რაც საკეთებდა, რაღაც ფიზიკური სარგებლის მიღებისთვის, სიამონებისთვის, იმდენად სასაცილოდ არარაობა, რომ არ უნდა დედამიწაზე დაბრუნება. რატომ იცით? ყველაფერი ის რისთვისაც ბოროტებებს ჩადიხარ, ფულის შოვნისთვის იქნება ეს, სიძვისთვის იქნება ეს, თუ სხვა რამისთვის იქნება, ეს ყველაფერი არის ილუზია. ბედნიერების შეგრძნების აჩრდილი. მოდი ესე გეტყვი, სიცრუეა, ტყუილია და როდესაც 64-ის ნეტარებას შეიგრძნო, მაგალითს მოგიყვან, წარმოიდგინე მიირთმევ სხვადასხვა გემრიელ კერძს. ეს გემრიელი კერძი რომ შევადაროთ შენს ცოდვებს, მაგალითად ბრუშობის ცოდვა, იქ ფულის მოყარეობის ცოდვა, სხვადასხვა ცოდვები, რომელიც გარკვეულ ფიზიკურ სიამონებას სარგებელს გაძლევს. და უცებ წარმოიდგინე, წაგიყვანე, სადაც ისეთი კერძი გაგასინჯე, რომ მოგაბრუნე, ის კერძი, რომელიც დელიკატესი გეგონა, პირდაპირ ნეხვის გროვა არის უკვე შენთვის. პირდაპირ ახალ მოსაქმებული რომ იდოს თებშზე. რა მოხდა? აქამდე დელიკატესი იყო შენთვის. სხვაობა გიხელს თვალებს. გესმის? სხვაობა გაჩვენებს სიმართლეს. ამიტომ შენ ამ ყველა ფიზიკური სიამოვნებისთვის, ამ ყველა ფიზიკური მომხოჭოლობისთვის, რასაც ჩადიხარ, ეს ყველაფერი არის იმ სიამოვნების და ბედნიერების ილუზია და აჩრდილიც კი არ არის იმის, რაც 64-შია. ამიტომ შენ ამ ყველა ბოროტებას იმიტომ ჩადიხარ და ამ ყველაფერს იმიტომ ჩადიხარ, რომ ბედნიერების ილუზიაში ხარ, სიამოვნების შეგრძნების ილუზიაში ხარ, სატანის ილუზიაში ხარ. გესმის? მაშინ ეხლა კითხვას დასვამთ. გიორგი, მასე თუა საქმე, მაშინ ღმერთი რატომ არ გვაჩვენებს პირდაპირ ჯოჯოხეთს და 64-ს? ან მაშინ შენ რატო გაჩვენა ჯოჯოხეთი და 64? ან კლინიკური გარდაცვლის დროს ზოგიერთ ადამიანს რატომ აჩვენა ჯოჯოხეთი და 64? იმიტომ აჩვენა, რომ გარკვეულ ადამიანებს უკვე დაშვება აქვთ მაგაზე რომ ნახონ ეს. რადგან ისინი ისედაც ღმერთისკენ მიისწრაფოდნენ, ან გარკვეული შანსი მიცა ღმერთმა, გარკვეული მიზეზების გამო. და შენ იმიტომ ვერ ნახე და იმიტომ არ არის შენამდე გაცნობიერებული, რომ ღმერთისკენ არც დაძრულ ხარ. ეს ერთი. მაგრამ ფუნდამენტი ამ ყველაფრის თუ რატომ არ გეუბნება პირდაპირ ღმერთი? პირდაპირ აი სახეზე რატომ არ გაკრავს, როგორია 64, როგორია ჯოჯოხეთი? რომ ეს არჩევანი უნდა იყოს შენი ბუნებრივი. შენ თუ გითხრა ღმერთმა აგერა პირდაპირ, აგია ეგი, იგია იგი. აღარ არის ეს შენი არჩევანი. შენი ინსტინქტური ბუნებრივი შინაგანი მდგომარეობის არჩევანი აღარ არის. არამედ გარედან ღმერთის მიერ დაპროგრამებული არჩევანი იქნებოდა შენთან მიმართებაში. მაშინ კითხვას დასვამ კიდევ, მაშინ ამ ხალხს რატომ აჩვენებს ამას? ან მე რატომ აჩვენა თუნდაც, ან ვიღაცებს რატომ აჩვენებს, რასაც აჩვენებს? იმისთვის რომ გადმოგცეს ამ ადამიანება რა ხდება იქ, არა პირდაპირ. პირდაპირ ამას ვერ აკეთებს, მაგრამ ჩემნაირი ხალხით ადამიანები, რომლებიც კლინიკურად გარდაიცვალნენ და ასე შემდეგ, მათი დახმარებით ირიბად შენს ნებას არ არღვევს და გიტოვებს არჩევანის საშუალებას. შეგიძლია დაიჯერო ჩემი ნათქვამი და იმ ადამიანების ერთი და იგივე ნათქვამი, ერთი და იგივე, ვინც კლინიკური გარდაცვლა გაიარა, ან არ დაიჯერო. არჩევანი გაქვს აქ და ღმერთმა რომ პირდაპირ ცხვირზეა გაკრას. აქ უკვე არჩევანი არ გაქვს. ამიტომ ჩემნაირი ხალხის და ესეთი ამბების მოსმენის შედეგად შენ შეგიძლია არჩევანი გააკეთო და მიიღო ეს რეალობა. სხაპრად კი არ მოისმინო, მიიღო ეს რეალობა. აქ უკვე არჩევანი გაქვს, ან მიიღებ ამ რეალობას, ან არ მიიღებ. ნახე, ან დაიჯერებ იმ ჭეშმარიტ გულიდან ამოსულ სიმართლეს, ეხლა მე რასაც შენ გეუბნები. ან არ დაიჯერებ, რაც გაწყობს, იმას დაიჯერებ. შენ თუ გაწყობს იყო ცოდვებში და თქვა რომ ეგ არაფერია და ეს ბიჭი უბერავს, შენი არჩევანია, გესმის? ვიღაც მიიღებს ამას სიმართლეთ და ერთ-ერთი რადგან უნდა რომ სიმართლით იაროს და ღმერთთან იაროს, ვიღაცას არ უნდა ეს. ვიღაცას ურჩევნია საკუთარ სიმახინჯეში იყოს და მომნათლავს გიჟად. გიჟად ვერ მომნათლავ, იმიტომ რომ აცნობიერებ რომ ჭკვიანურ რაღაცებს ვლაპარაკობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არაადეკვატად ცოტათი მაინც მომნათლავ და იტყვი რომ ეს ცოტა ვერ არის. მაინც რაღაცას მომიძებნი. გესმის? ამიტომ ღმერთმა ეს არჩევანი დაგიტოვა. პირდაპირ არა გაკრა, მაგრამ არჩევანი დაგიტოვა. ამიტომ არჩევანი
შენზეა ეხლა რას მიიღებ ამ ცოდნიდან და რას არა. ამიტომ არჩევანი უნდა გააკეთო შენ. უფალი შენ პირდაპირ არ გეუბნება და არ გაჩვენებს, რომ შენს ნაცვლად არ გააკეთოს არჩევანი, მაგრამ არა პირდაპირ გაჩვენებს. გადმოგცემს სხვა ადამიანების დახმარებით, რომ არ დაირღვეს შენი არჩევანის ნება. მოდი ესე გეტყვი. ამიტომ კარგად დაფიქრდი ამ ყველაფერზე. ყოველგვარი რაღაც ფანატიზმის გარეშე აწონე, დაწონე, გაზომე და გარკვეული გადაწყვეტილება მიიღე. ან გარკვეული გადაწყვეტილებისკენ სვლა დაიწყე. ღმერთისკენ სვლა დაიწყე. გესმის? რასაც დაიტევ და გზადაგზა გამოჩნდება ყველაფერი. დაგლოცოთ უფალმა, დაგვლოცოს უფალმა, დალოცვილები ვიყოთ, უფლის მადლი გვეფინოს, ჩვენი სულიერი მისია შეგვასრულებინოს უფალმა. ამინ, ამინ, ამინ.